დღეს ხუჩა ბათია ეთერშია გადაცემა იქ მიგვიჩნევს მე კი მისი წამყვანი ნუკა სტეფნედევა დროდან ჩვენს გადაცემაში ვისაუბრებთ დეჰიდრატაციის შესახებ ზოგადად რა არის ეს დაავადება არის მისი ძირითადი გამომწვევი მიზეზები როგორ ხდება მისი მკურნალობა როდის უნდა მიმართოთ ექიმს და რა შემთხვევაში შეიძლება აღმოჩნდეს დაგვიანებული მკურნალობა გადაცემის სტუმარი კი გახლავთ ჯელ ჰოსპიტალის ბორჯომის მრავალპროფილური და სამედიცინო ცენტრის ანესთეზია რეანიმაციის მიმართულების ხელმძღვანელი ნუნუ თოდრია მოგესალმებით ხალბატონო მადლობა სპეციფიკ გადაცემაში ჩართვისთვის მოგესალმებით მადლობა რომ გადაწყვეტეთ ჩემგან ინტერვიუს ჩამორთმევა ძალიან აქტუალური საკითხია მითუმეტეს საფურის ამ პერიოდში და ორმაგად უფრო აქტუალურია მაშინ როდესაც ირგვლივ ძინვარებს კორონა და ზოგადად დეჰიდრატაცია ამით რომ დავიწყოთ უნდა აღვნიშნოთ აი დეჰიდრატაცია დავიწყოთ იქიდან რომ ეს არ არის დაავადება ეს არის სიმპტომი რომელსაც მიყვართ მძიმე და ზოგჯერ შეუქცევად პროცესებთან და დაავადებებთან ადამიანის ორგანიზმი 3/4-ით დაახლოებით წყლისგან შედგება. წყალი არის უჯრედში, უჯრედის გარეთ და ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორია იმისთვის, რომ იფუნქციონიროს ადამიანის ორგანიზმა კარგად. როდესაც ადამიანი ვერ იღებს იმ რაოდენობით სითხეს, რაც სჭირდება მას ცხოვრებისათვის და კარგავს მას რაიმე მექანიზმის ზემოქმედებით, ვითარდება მდგომარეობა, რასაც ქვია გაუწყოვნება, ანუ დეჰიდრატაცია. დეჰიდრატაცია, ანუ წყლის დეფიციტი, ვითარდება ორგანიზმში მაშინ, როდესაც კარგავს ადამიანი წყალს არ იღებს ერთი ამ მექანიზმით, ან კარგავს გულისრევა, ღებინება, დიარეა, ანუ ფაღარათი, აი ამ შემთხვევაში ვითარდება დეჰიდრატაცია. ძირითადი გამომწვევი მიზეზი შეიძლება ეს თქვათ ნაკლები წყლის პრობლემა იყოს მიღების თუ სხვა გამომწვევი შეიძლება იყოს ოფლის სახით დაკარგული ჭარბი რაოდენობით წლის ცხელ პერიოდში, ან როდესაც დავუშვათ ფიზიკური დატვირთვა არის ისეთი ძლიერი, როდესაც ადამიანი კარგავს ჭარბი რაოდენობით სითხეს და ამას არ აკომპენსირებს სითხის მიღებით. როგორც უკვე ვთქვით, ეს არის გარეგანი ფაქტორები და შინაგანი ფაქტორი, როდესაც რაიმე დაავადების რაღაცა პრობლემის გამო ადამიანის ორგანიზმი თვითონ კარგავს. წყალს დავუშვათ ინფექციური დაავადებების დროს, მოწამვლის დროს, ინტოქსიკაციების დროს, ღებინების სახით იქნება ეს თუ ფაღარათის სახით, მაღალი ტემპერატურით მიმდინარე დაავადებების დროს ასევე ოფლის სახით იკარგება, დიდი რაოდენობით სითხე აორთქლება ხდება კანის ზედაპირიდან და ის იწვევს დეჰიდრატაციას ადამიანის ორგანიზმში. რომ ახსნათ ზოგადად როგორ მივხვდეთ ან რა სიმპტომები ახასიათებს დეჰიდრატაციას, როგორი თავკე გამოვლინება ხათ სიმპტომების ბავშვებში როგორ ვლინდება და ასევე მოზარდ ასაკში დიდებში. როგორ ვლინდება დეჰიდრატაცია, ანუ გაუწყლონება? არის ესეთი გავრცელებული მითი პოპულაციაში ადამიანებში, რომ ცხოვრების გაძლიერებული შეგრძნება ეს არის დეჰიდრატაციის მაჩვენებელი, თუმცა ეს ყოველთვის არ არის ძირითადი დასაყენის სიმპტომი. თუნდაც იქიდან გამომდინარე, რომ გაუწყლონება შეიძლება იყოს მოზრდილ ადამიანში, მოხუცში, გამოხატული კლინიკური სიმპტომებით და არ კონდეს მას ცხოვრების შეგრძნება, ან ამიღოთ ბავშვი, რომელსაც არ შეუძლია ელემენტარულად გითხრას, რომ მას წყალი სწორია და უნდა ლაპარაკი არ იცის მარტივად და იმიტომ. ბავშვებში გაუწყლონების სიმპტომები შეიძლება იყოს დიდი ხნით მშრალი საფენი, ესე ვთქვათ, უცხრემლო ტირილი, ჩავარდნილი ყიფლი ბანდი ან რბილი ადგილი თავის ქალაზე, კანის სიმშრალე. მოხუცებში დეჰიდრატაციის გამოვლინება შეიძლება იყოს თავბრუსხვევა, პოთენტილობა, ადვილად დაღლა, წამოდგომის დროს თავბრუსხვევის შეგრძნება. ძალიან მრავალფეროვანია სიმპტომო კომპლექსი, რომელიც ახასიათებს გაუწყლონების მდგომარეობას. ძირითადი მაინც არის ეს წყურვილი, ძლიერი საერთო სისუსტე, დაღლილობის შეგრძნება, თავბრუსხვევა. აი ეს არის კვაკუთხედი, რითიც უნდა მივხვდეთ, რომ ორგანიზმ წყალი აკლია. აი, როდის უნდა მივმართოთ ექიმს უკვე რა სიმპტომის როდის უნდა მივმართოთ ექიმს რა სიმპტომის გამოვლენისას?
როგორ უნდა მოხდეს მე როგორ მკურნალობის პროცესი როგორ მიმდინარეობს? როდის უნდა მიმართოთ ექიმს? ექიმს უნდა მიმართოთ მაშინ, როდესაც დიდი რაოდენობით სითხეს ვკარგავთ. ღებინებით, დავუშვათ 2-ჯერ, 3-ჯერ, 24 საათის განმავლობაში ვაღებინეთ. არის დიარეა გამოხატული, ანუ ფაღარათი და იკარგება დიდი რაოდენობით სითხე. ეს არის განგაჟის ასაკეთი მომენტი, როდესაც შეიძლება დაკარგული სითხე ორგანიზმმა თვითონ მარტივად ვერაინასხაუროს. თუ ხვდებით, რომ სითხე გვაკლია, მარტივად შეიძლება დავლიოთ წყალი. მიგივეს ვერ ვიზავთ ბავშვებთან, იმიტომ რომ დიდი რაოდენობით მიღებული წყლით შეიძლება განვაზაოთ იონები, ელექტროლიტები, რომლებიც ისედაც ნაკლები რაოდენობით არის ბავშვის ორგანიზმში. ამიტომ ასეთ დროს დედებს ურჩევ მისცენ ელექტროლიტები, რომლებიც იყიდება აფთიაქებში გამზადებული სახით. რა თქმა უნდა, უმჯობესია პედიატრმა ურჩიოს რა დოზით, რა რაოდენობით და როდის მიიღოს. ჩვენ მოზრდილებმა დავლიოთ წყალი მაშინ, როდესაც ხვდებით წყლის ნაკლებობა, განპირობებული არის მაღალი ტემპერატურით, სითხის დანაკარგით, ჭარბი ოფლდენით, თუ გამოხატული ინფექციური დაავადების საფუძველზე. ამიტომ ექიმთან მიმართვა არის ყოველთვის აქტუალური და აუცილებელი მაშინ, როდესაც ზემოჩამოთვლილი სიმპტომები გითხარით. შეუპოვარი ღებინება, კუჭის დაშლა, ფაღარათი, დიარეა, გამოხატული თავბრუსხვევა, ძლიერი საერთო სისუსტე, თუმცა როგორც გითხარით, ექიმთან მიმართვა თუ არ იქნება დროული, თუ ამას ვერ შეეფასებს ადამიანი და გვიან მოხდება სტაციონარში, ძალიან სამწუხაროა, მაგრამ ძალიან შორს წასულ შემთხვევაში შეიძლება მივიღოთ ტვინის შეშუპებაც კი, რაც შეიძლება დამღუპველი აღმოჩნდეს ადამიანისათვის. ძალიან გრძნობიარე პოპულაცია სითხის ნაკლებობის მიმართ არის. შაქრიანი დიაბეტით დაავადებული ადამიანები, თირკმელის ქრონიკული დაავადების მქონე პიროვნებები და ზოგადად მოხუცები და ბავშვები, რა ვიცი, ესეთი ნებიან ის პრომედი ყურადღება უნდა მიაქციო, ხომ? რა თქმა უნდა, ყველამ უნდა მივაქციოთ წყლის აუცილებლობა, წყლის მიღების აუცილებლობა. ეს არის ყველა ადამიანისათვის ჯანმრთელობის ქვაკუთხედი. ჩვენ თქვით, რომ წყლის ორგანიზმის 3/4 წყალია, მათ შორის ის იმ უჯრედები, რომელიც იმუნიტეტზე არიან პასუხისმგებლები და თუ წყლის ნაკლებობის ფონზე დაირღვევა ორგანიზმის ცხოველმყოფელობის უნარი. პირველ რიგში უჯრედულ დონეზე დაირღვევა იმუნიტეტზე პასუხისმგებელი უჯრედების ცხოველმყოფელობის უნარი, დაქვეითდება იმუნიტეტი და გავხდებით ღია კარიბჭე ინფექციებისათვის. ასე რომ ჯობია დროულად და გონივრულად მივიღოთ წყალი. გასაგებია, საკმაოდ საინტერესო რეკომენდაციები მოგვეცით, ეთერის ბოლოს კიდევ რომ შევაჯამოთ. აი, გართულებებზეც ისაუბრეთ თქვენ, რამდენად ასე ვთქვათ, მნიშვნელოვანია დროული მიმართვა ექიმთან. ასე რომ კიდევ ერთხელ რა რეკომენდაციებს მიცემდით, რას ურჩევდით ეხა მოსახლეობას, რადგან ამ პერიოდში კიდევ უფრო აქტუალური არის ეს პრობლემა და ვთქვათ, რამდენად ხშირი არის მიმართვიანობა, თუნდაც დაგვიანების შემთხვევაში, ესეც რომ ვთქვათ და შევაჯამოთ დღევანდელი ეთერი. დიახ, მოსახლეობას ურჩევ მიიღონ წყალი. და სითხე, რაც გავრცელებულია, ყავა, ჩაი და უშოთ ესეთი, წყალს არ ცვლის არც ერთი მათგანი. წყალი უნდა მივიღოთ სანამ მოგწყურდება მანამდე, იმისთვის რომ ორგანიზმა იფუნქციონიროს. ცხელ პერიოდში გარეცია როლს, დიდხანს ღია მზის ქვეშ ყოფნას უნდა მოვარიდოთ თავი. წყალი მივიღოთ საკმარისი რაოდენობით იმისთვის რომ როგორც ზემოთ ჩამოთვალეთ, არ განვითარდეს ის სიმპტომო კომპლექსი, რომელიც გაუწყობლებას ძდევს თან. წყალი პირის სიმშრალე იქნება, ეს კანის სიმშრალე იქნება, მუქი შარდი, ამით ადვილად მიხვდებიან ადამიანები, რომ მათ ორგანიზმს აკლია წყალი. ამიტომ ყველგან სადაც არ უნდა მოხვდეთ. ეს იქნება სეირნობა ჰაერზე, სახლში ტელევიზორთან ჯდომა, თუ ყველგან გქონდეთ წყალი. წყალი არის პირველი ქვაკუთხედი იმისა, რომ დეჰიდრატაცია, ანუ გაუწყლოვნება არ განვითარდეს ჩვენს ორგანიზმში, თუმცა ყველაფერს აქვს ზომიერება და ზომიერად ნორმის ფარგლებში უნდა მივიღოთ წყლის გაქრობა. ზომიერება შეიძლება რეგულის ფაქტად რამდენი ლიტრი უნდა მიიღოთ ეს ადამიანის ორგანიზმზე და მოთხოვნილებაზე არის და ან ბავშვების შემთხვევაში ან მოზარდების, აი
რა ვქოთ 1 ლიტრია მიღებული დოზირება სხეულის ინდექსზე დამოკიდებული ყოველთვის წყლის მიღებული წყლის რაოდენობა შესაბამება ადამიანის წონას ასაკს ჭარბი რაოდენობით მიღებული წყალი მაშინ როდესაც ჩვენი ჩარჩასკეს გამომყოფი ორგანოები მუშაობენ ნორმალურად არ არის დიდი ზიანის მომტანი თუმცა ძალიან ბევრი წყლის მიღებაც ჰიპერჰიდრატაციას იწვევს ეს უკვე სხვა საკითხია და სხვა თემა განხილვის ამიტომ ზომიერი რაოდენობით წყლის მიღება აუცილებელი არის ორგანიზმში ეს არის ინდივიდუალური ყველა ასაკისათვის სხვადასხვა მაჩვენებელი და სხვადასხვა კრიტერიუმი არის განსაზღვრული დაახლოებით ნორმის ფარგლებში მოზრდილი ადამიანისათვის ნორმალური კონსტიტუციური მონაცემები დაახლოებით 1.5 ლიტრამდე იწევა. დაახლოებით ეს სადაო საკითხია. გააჩნია როგორი ფიზიკური აქტივობით არის მაგალითად სპორტსმენს, რომელიც დიდი რაოდენობით კარგავს ოფლის სახით ვარჯიშის დროს სითხეს გაცილებით მეტი სჭირდება და შეიძლება სპორტული სასმელებიც დაშირდეს მინერალური წყალი ან ელექტროლიტური ბალანსი შემავსებელი სხვა სითხეებით შეიძლება დასჭირდეს იგივე ბავშვს, რომელიც დაუშვათ დიარეა გამოხატული და კარგავს წყალს. ეს არის ყოველთვის ინდივიდუალური და მოცემულ მომენტში განსაზღვრული. კიდევ ერთხელ უხვი სიმადლობა, რომ დრო გამონახეთ და ჩაერთეთ ჩვენს გადაცემაში. ახლა ზაფხულის საქართველოს პრობლემაზე ვისაუბრეთ. მე ჩვენს მსმენელს შევახსენებ, რომ დღევანდელი ჩვენი გადაცემის თემა გახდა დეჰიდრატაცია, ანუ გაუწყლოვანება, ზოგადად რა იწვევს გაუწყლოვანებას, ის უნდა მიმართოთ ექიმს, როგორ ხდება მკურნალობა. ამ საკითხებზე ჩვენი გადაცემის თემარი გახდა ჯეო ჰოსპიტალის ბორჯომის მრავალპროფილური სამედიცინო ცენტრის ანესთეზია რეანიმაციის მიმართულების ხელმძღვანელი ნუნო თოდრია. კიდევ ერთხელ მადლობა ქალბატონო ნუნო დაგემშვიდობებით. მადლობა დიდი. ჩვენ კი მომდევნო ხუთშაბათს ახალი თემით შევხვდებით. ნახვამდის.